კითხობთ ჩვენს კითხვებს. პირველ რიგში თქვენ არ ყოფილხართ კარგახანი ჩვენი ეთერის სტუმარი, მას შემდეგ რაც პრემიერი ვთქვათ შეიცვალა და ყველა განცხადებამ დატოვა შთაბეჭდილება, რომ რაღაც კორუფციასთან ბრძოლის ეგიდით ხდება ეს ცვლილებები. თუმცა არავის უღიარებია, რომ ეს გახდა ვთქვათ ცვლილებების მოტივატორი წინა ვთქვათ უკვე გასული პრემიერის შემთხვევაში და ამ ყველაფერს ასევე დაემატა განკარგულებების ომი. თქვენ რა დასკვნა გამოგაქვთ ამ ყველაფერთან დაკავშირებით? დიანა, მოგესალმებით, დიდი მადლობა ამ შესაძლებლობისთვის. ძალიან მნიშვნელოვანი თემა არის. ჯერ ეს ერთი იქიდან დავიწყოთ, რომ როდესაც ათავისუფლებენ ირაკლი ღარიბაშვილს, ან სამსახურიდან მიდის რომეო მიქაუტაძე, რომელზეც თქვენ არხს ჰქონდა სწორედ ძალიან მნიშვნელოვანი სიუჟეტი მის მილიონერულ ცოლის მილიონერულ დაბადების დღეზე და აყვავებულ ბიზნესებზე, მას შემდეგ რაც ის საჯარო მოხელე გახდა. აქ მე მგონი ნორმალურ სახელმწიფოს შენებაზე თუ არის საუბარი, აქ უნდა ვისაუბროთ იმაზე, რომ ჯერ ეს ერთი დაუსაბუთებელი ქონების მოკითხვა უნდა დაიწყოს, ამ ხალხის გაშვება უბრალოდ იმიტომ, რომ რაღაცა კითხვები არის და მით უმეტეს მადლობით არაფრით არ შეიძლება, ეს ნორმალური არ არის. რა სიგნალს ვაძლევთ ჩვენ მომავალ თაობას, რომ ცალი კალოშით მოხვედი, ესე იგი ერთი ბინა გაქვს, მერე გახდი თანამდებობაზე ყოფნის დროს, არაერთი ტენდერის განკარგვის დროს, მეუღლეს უხდი არ ნახულ დაბადების დღეს, რისი გადახდის საშუალება შენ მაღალ ფენებსაც არა აქვთ, არათუ საშუალო და დაბალ ფენებს. და ამის შემდეგ უბრალოდ მიდიხარ, არა. ჩვენ უნდა გავაკეთოთ ესეთი სახელმწიფო. პირველი, დაუსაბუთებელი ქონების მოკითხვა, ეს არის ყველა ევროპულ ქვეყანაში და მეორე, დაუსაბუთებელი ქონების ბიუჯეტში დაბრუნება. ეხლა ესენი ამ ბინებით და ამ ვილებით უნდა გაუშვათ სახლში? არა, ეს არის ერთი პრობლემა ამ ვითომ და ისა რა, იმიტაციასთან, ამ კორუფციასთან ბრძოლის. ეხლა განკარგულებებს რაც შეეხება. როდესაც ჩვენ ვიკვლევდით ჩვენ პარტია ხალხისთვის რაჭის ტყეების გადაცემის ამბავს, მაშინ 24 ოქტომბერს ჩემ სოციალურ ქსელში დავწერე ეს, რომ არ იძებნება განკარგულებები, არ იძებნება 20-20 წლიდან და რომ ეს არის პირდაპირ საშუალება ხელის მოთბობის, იმიტომ რომ რატომ? ნებისმიერ ადამიანს ქუჩიდან დღეს რომ მოუნდეს ჰექტრობით მიწის აღება იჯარით, აი მაგალითად კახეთში სახელმწიფოს ძალიან ბევრი აუთვისებელი მიწა აქვს და რომ მოუნდეს ერთ მეწარმეს და ანუ ფერმერს მისი აღება ამას ვერ მოახერხებს. ეს ყველაფერი გაყინულია და ჩვენი მთავრობა თავის ხდომებზე ყოველ ორშაბათს გადასცემდა ამ უძრავ ქონებას სამი წლის განმავლობაში, სხვათა შორის პრემიერ გახარიას პრემიერობის დროიდან და საქართველოს მოსახლეობამ ამაზე დღემდე არაფერი არ იცის. რაც ნიშნავს იმას, რომ დიდი შანსია, რომ ისეთი ქონება, იმდენი ქონება ისეთ ხალხზე არის განკარგული, რომ არ იყო საჭირო რომ ეს გვცოდნოდა. ანუ ისინი ასე ფიქრობდნენ. დიახ, ფიქრობ თქვენ ამ, ესე ვთქვათ, ამ თემებს ეს განკარგულებები უნდა გახდეს საჯარო და ასევე საკვლევი და მე დაუბრუნდები მთავარ კითხვას. თქვენ გრჩებათ შთაბეჭდილება, რომ ეს იყო პერსონალიზებული კორუფციის თემა და ეხლა ვთქვათ, კობახიძე მოსპობს ამას, თუ ეს არის სისტემური და ეს უბრალოდ ილუზიის შესაქმნელადაა საჭირო წინასაარჩევნოდ? ეხლა თვითონ განკარგულებების თემას რო დაუბრუნდე, აქ რამდენიმე კითხვა აუცილებლად უნდა დაუსვათ. აუცილებლად დღევანდელ გუნდს, რომელმაც ეს პრაქტიკა ჩვეულებრივ გააგრძელა გახარიას დროიდან და გახარიას გუნდს. როდესაც ისინი ამბობენ, რომ არ მუშაობდა ვებგვერდი, ჯერ ეს ერთი მეგობრებო, სადა ხართ? ყველაზე ჩამორჩენილ განვითარებად ქვეყანაშიც სამი წელი არ სჭირდება ვებგვერდის აწყობას. ეხლა ეს რაზე არის საერთოდ? ანუ შენ თუ მთავრობის ვებგვერდი, ისეთი პრემიერი ხარ, რომ მთავრობის ვებგვერდის გამართვას წელიწადი კი არა, ოთხ დღეზე მეტი სჭირდება, უნდა გადადგე ესეთი მთავრობის ხელმძღვანელი თუ ხარ. და მეორე, კი ბატონო, მაგრამ ასევე სამართლიანობისთვის უნდა ითქვას, რომ იქ რაღაც მაინც ქვეყნდებოდა და ღარიბაშვილის დროს საერთოდ არაფერი ქვეყნდებოდა ეს თუ ესე ვთქვათ შედარებისთვის, იმიტომ რომ ოცნება დღეს ძალიან აპელირებს იმ ეპოქაზე და არაფერს ამბობს მაგალითად სულ ახლახანს წასულ პრემიერზე, რომლის დროსაც ნულოვანი გამჭვირვალობა იყო და ეს ვებგვერდი როგორც ჩანს არა მხოლოდ გახარიას პრობლემა, ანუ წლები. გაგრძელდა ეს პრაქტიკა. ეს არის რა თქმა უნდა, ეს არის იმის პრობლემა, რომ ჩვენ ტელევიზიიდან, მედია საშუალებებიდან და თქვენგან გავიგეთ იმისი, რა ქვია, ღარიბაშვილის თვითმფრინავის ამბავი, ღარიბაშვილის შვილის თვითმფრინავის ამბავი და რომეო მიქაუტაძის მეუღლის აბსოლუტური ფუფუნებითი დაბადების დღის ამბავი და სხვათა ბიზნესები, ეს ხო მედიიდან ვიგებთ და არა იმ საშუალებით, მეორე საშუალება, სადაც ეს ყველაფერი უნდა ყოფილიყო, ეს არ არის მთავრობის ვებგვერდი, ეს არის ოფიციალური ბეჭდვითი ორგანო მაცნე. დიანა, მე ვარ იურისტი, პირველ კურსზე ასწავლიან. ნებისმიერი პირველ კურსელი იურიდიული ფაკულტეტის სწავლობს, რომ ადგილი, სადაც საჯაროდ ქვეყნდება მთავრობის ყველა გადაწყვეტილება, არის მაცნე. ეს გადაწყვეტილებები არც მთავრობის გვერდზე ქვეყნდებოდა. მაცნეში ქვეყნდებოდა საკანონმდებლო ინიციატივები, არა? რა თქმა უნდა, ეს არის ოფიციალური მაცნე არის საკანონმდებლო ინიციატივებისთვის. მაცნეზე გამოიცემა ყველა ნორმატიული ძალის, ანუ სავალდებულო ძალის მქონე აქტი. ერთჯერადი გადაწყვეტილებებიც, ნახეთ მანამდე აქტები, ყველა არის. და საიდან ვიცით მანამდე ინფორმაციები? ეს დაიხურა მას შემდეგ და მეც რაც გეტყვით, ჩვენ რომ რაჭის ხელშეკრულება მოვითხოვეთ, მაცნეს დაუკავშირდით და მაცნემ გვითხრა, რომ ჩვენ ვაქვეყნებთ იმას, რასაც მთავრობა გვაწვდის. აქ არის ძაღლის თავი და ის საკანონმდებლო ორგანოა, რაც ქვეყნდება, მერე ქვეყნდება მაცნეში. ეხა აქ მთავარი რა არის ტექნიკურ დეტალებში უნდა ჩავიდეთ, ვისაც ეს აინტერესებს. ჯერ ეს ერთი საჯარო ინფორმაციის და განზრახ დამალვა იმ ადამიანის მიმართ, ვისაც ევალებოდა მხრიდან, ვისაც ევალებოდა მისი გამოქვეყნება, რასაც მოჰყვა ზიანი, არის სისხლის სამართლის დანაშაული, 167 მუხლი არის საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსით. ეს მუხლი აუცილებლად ამ მუხლით უნდა მოეკითხოს ხელი ამ ხელისუფლებასაც, ირაკლი ღარიბაშვილსაც და ყველას, ვინც ეს პრაქტიკა დანერგა, იმიტომ რომ როგორ შეიძლება გაქრა საჯარო სივრციდან უმაღლესი აღმასრულებელი ორგანოს გადაწყვეტილებები და ჩვენ უბრალოდ ვთქვათ, რომ ეს იყო იმის მერე, რომ დენი არ იყო. ეხლა ეს ხო არასერიოზულია რა. კი ბატონო, კიდევ ერთი თემა, საარჩევნო კამპანია, ეს ვთქვათ, ჯერ საარჩევნო წელია უბრალოდ, მაგრამ ყველაფერი რაც ხდება ამ წლის პოლიტიკურ ამოცანებს ემსახურება. თქვენ ჯერ ხართ მარტო საარჩევნო პროცესში, თუმცა არავინ იცის რა მოხდება. ცოტა ხნის წინ არჩილ თალაკვაძის ასეთი განცხადება გავრცელდა, მაინც წავიკითხავ ნაციონალურ მოძრაობას თავისმა პატრონებმა უთხვერეს, რომ უკვე 9-10 არჩევნები წააგეთ, ამიტომ უტოპიაა თქვენზე ფსონის დადება. ლელოს და რადიკალურ ბანაკს უთხრეს, რომ თქვენი მოვალეობა იმუშაოთ დანარჩენ ოპოზიციურ ელექტორატზე, უნდა გახდეთ ნაციონალურ მოძრაობაზე უფრო აგრესიულები, მათზე უფრო მატყუარები და ასე შემდეგ. ანუ ლელოს და ნაციონალურ მოძრაობას რომ თავი დავანებოთ, აქ იკითხება სტრატეგია, რომ სხვა დანარჩენიც არის ნაციონალური მოძრაობა. ეს იქნება თუ არა, ეს ვთქვათ, მთავარი სტრატეგია ამ საარჩევნო წელს და პრობლემის შემქმნელი თქვენთვის თუ აი ასეთი პროპაგანდის პირობებშიც კი რა თქმა უნდა ეს არ გამოუვათ, რომ თქვენ რაიმე ფორმით, ვთქვათ, ამ ბანაკს მიგაკეროთ, იმიტომ რომ ეს არის მათი ხაზი და რაღაც მეტნაკლები წარმატებით ყველასთვის ცდილობენ რაღაც ნაცის პატარა იარლიყი მაინც მიაწებონ. მე მგონია, რომ ჩვენი ამომრჩეველი შეიძლება ძალიან დიდი ტკივილის ფონზე, რომელიც ჩვენ ხალხს ჰქონდა 2016 წელში და იმ წლებში, ხო, 2012-16, მაშინ გაჭრა ამ საუბარმა. დღეს ყურადღებას მიაქცევს დღის წესრიგებს. ჩვენ დღეს ვიყავით კონკურენციის სააგენტოსთან, დიანა, წამლების ფასებთან დაკავშირებით, იმიტომ რომ აგვიკლეს საქართველოს მოქალაქეებმა, რა მოხდა ჩვენ ქვეყანაში. ვითომ შემოვიდა სახელმწიფო ამ სფეროში, რომ დაარეგულიროს წამლების ფასები და ყველაფერი გააფუჭეს. იმის მაგივრად, რომ წამლების ფასებს დაეკლო, წამლების ფასებმა იმატა, ასე გვეუბნებიან ჩვენი მოქალაქეები. ერთი მეორე, ნახავთ, ყველაზე დიდი გამოხმაურება ამ თემებს აქვს სოციალურ ქსელში. ეხლა ვიღაცამ პოლიტიკური პარტიის თემა უნდა მოიკითხოს, თუ იმას ისე აკეთებ, როგორც დასავლურ ქვეყნებშია და თუ შენ კონკურენციის სააგენტოს მყავს, რომელიც უნდა ჩაერიოს და მოიკვლიოს ეს რაღაცეები. რატო აშავებ იმის მაგივრად, რომ გააკეთო, ხო? ჩვენ დღეს წავედით და რახან ეს არის ჩვენი დღის წესრიგი? ბაზარი, რომელიც ემსახურება მომხმარებლის ინტერესებს, არა დიდი ფინანსური ჯგუფების ინტერესებს. სახელმწიფო კონკურენციის სააგენტო, რომელიც იცავს მომხმარებელს, ხალხს, ეს არის ჩვენი ინტერესი. ბავშვთა კვება, ის რომ ყველა ბავშვს, არა მარტო ჩემ თქვენ, ყველა ბავშვს. ჰქონდეს საქართველოში საკვები და ბავშვებზე მაინც ვიფიქროთ, რომ ესენი არ არიან მშივრები. დილაა, საღამოა, ღამეა, ბავშვი არის ნაჭამი. ინტერნეტ გემბლინგი, ეს თემა ყველას ეგონა რომ დამთავრდა და კიდე გვირეკავენ მოქალაქე. არ დამთავრდა, ისევ პანდემიაში ვართ. იმიტომ რომ გაღარიბებული საქართველოს მოქალაქეები ისევ ტელეფონში არიან და ისევ თამაშობენ. ანუ თქვენ კითხვაზე პასუხი, ამათ ამ უშაქმურებს და უნიათოებს, რომლებიც დაკავებულები არიან ხალხის გაღარიბებით, ქვეყნიდან გაქცევით, იმას რატო არ პასუხობენ, რომ შობადობა რო აღარა? აი მეტი რა გინდა? რომ ადამიან საქართველოში ამ ხელისუფლების რამოდენიმე ბოლო წლის განმავლობაში ყოველ წელს 15,000 ნაკლები ბავშვით იბადება. ამას არ პასუხობენ, იმიტომ რომ პასუხი არა აქვთ. ეს უნდა დაუპირისპიროთ, რომ ამათ პირობებში რუსეთი კი არა, ჩვენ თვითონ აღარ ვიარსებებთ. და მერე რაც უნდათ ის დამიძახონ, რაც უნდათ ეს არის სიმართლე, რომელსაც ვერც ირაკლი კობახიძე, ვერც არავინ ვერ გაექცევა. მთავარი თემები უნდა იყოს ამაზე, ხომ ლაპარაკი. წეღან ვახსენე სხვათა შორის პეტრე ცისკარიშვილს ჰქონდა ნაციონალურ მოძრაობას ჰქონდა რაღაც შეხვედრა საარჩევნო პრეზენტაცია ეკონომიკური ინიციატივების და იქ ამბობს, რომ უცხოელებიო მეკითხებიანო, რომ ივანიშვილის რუსეთისა და ევროკავშირის ხსენების გარეშე აი აგვიხსენით რა გინდათ პოლიტიკაშიო. აი პეტრე ცისკარიშვილს რომ ვთქვათ თავით ავანებოთ, თავად ეს ფრაგმენტი საინტერესოა სხვათა შორის მართლაც, იმიტომ რომ შეიძლება მეც გამჩენოდა ეს კითხვა, ძირითადად პოლიტიკური პარტიები პუტინი, ივანიშვილი რაღაც სამ სიტყვაში მოძრაობენ და მთავარი არის თუ არა ასეთ დროს რაღაც უფრო სხვა ტიპის კომუნიკაცია აუდიტორიასთან, იმიტომ რომ ამომრჩეველმა უნდა დაინახოს, რისთვის შეიძლება მოქცეს ხმა, იმიტომ რომ სტატუს კვოს ცვლილება და ზოგადად ცვლილება არის მაინც გარკვეულ ეს ვთქვათ გარკვეული პრობლემა ან შეიძლება ეს ვთქვათ შიშის ან რაღაც ფაქტორია შეჩვეული ჭირის და ასე შემდეგ. ანუ შეცვლა ამ შემთხვევაში, როდესაც არ ჩანს ერთი მსხვილი, ეს ვთქვათ, პოპულარული შემცვლელი, იმიტომ რომ არის პირველ ადგილზე ნაციონალური მოძრაობა, რომელთან უპირატესობაშიც ყოველთვის აქამდე იგებდა ოცნება. დიახ, ეს რეალობა არის და 24 წელს ვამბობდი ამას პოლიტიკაში რომ შემოვედი, რომ ამას უნდა რაღაცა გაერთიანების და ყველას ჩახუტების მცდელობას თავი უნდა დავანებოთ და უნდა შევქმნათ ცენტრი ან ძალა, რომელიც და პირველი მე გავაკეთეთ ჩვენ ეს მოძრაობა, რომელიც ორიენტირებული იქნებოდა ელაპარაკა საქმეზე ამ ორი პოლუსის მიღმა. აი ეხა ყველაზე სერიოზული თემა, დიანა, ეს არის ჩვენ ვწერთ სამართლიანი სესხების კანონს და ეს მნიშვნელოვანია რომ გავიგოთ. ნახეთ, ჩვენ ვცხოვრობთ და ვიცხოვრებთ კაპიტალიზმში. ეს უკვე ცალსახაა. და ჩვენ ისე უნდა გავაკეთოთ, რომ ამ კაპიტალიზმით ყველა მისარგებლოს. ისე კი არ მოხდეს, რომ ჩვენმა თანამოქალაქეებმა რო არ იციან როგორ მუშაობს კაპიტალი, ელემენტარული წესები არ იციან იმის მოქცევის სესხებთან და ვარდებიან 1000 მტაცებლის ხელში. ესე არ დაუტოვეთ ქართულმა ოცნებამ ეს ხალხი იმის მაგივრად, რომ როგორც ინგლისშია, შეექმნა მომხმარებელთა დაცვის ორგანიზაცია, რომელიც ადამიანს ეტყოდა, რომ აი იცი რა, ასე არ ისხე სესხო, ასე ისესხე, ამას ხელი არ მოაწერო. ამის მაგივრად 11,000 კაცი არის აი ყიდვა გამოსყიდვის უბედურების ხელშეკრულების ხელმომწერი დღეს. სახელმწიფო გვერდზეა, ჩვენ როგორი სახელმწიფო გვინდა? ადამიანი, რომელიც შეიარაღებული იქნება სკოლიდანვე ცოდნით, ეცოდინება დათვლა, ეცოდინება როგორ მუშაობს საბაზრო ეკონომიკა, რა უნდა ისესხოს, რომ ამის შედეგად ბინა კი არ დაკარგოს, ყველა გამდიდრდეს, ყველას მისცეს ამის შანსი. სამართლიანი სესხების კანონმდებლობა. ეს უნდა დავწეროთ. ეხლა ამ წესრიგით მივდივართ ნაციონალურ მოძრაობას. ძალიან ძვირიანი კონსულტანტები ყავს და იმათ ურჩიონ, მე მათ კონსულტანტად ვერ გამოუდგები, როგორ უნდა მოიქცენ საარჩევნოდ. მე იმედი მაქვს, რომ ამომრჩეველი დაინახავს განსხვავებას ხალხისა, რომელიც ორიენტირებულია შრომაზე, საქმეზე და პრობლემების გადაწყვეტაზე. კი ბატონო, მადლობა ანა. ჩვენ ღია ვიქნებით ყოველთვის თქვენთვის, სხვა ჯგუფებისთვის, რომლებიც.